მედიის წარმომადგენლებთან დიალოგის ფორმატში საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია, რათა მათ უშუალო კომუნიკაციის გზით მიიღონ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურში მიმდინარე რეფორმების შესახებ და შემდგომ შეძლონ საზოგადოების ინფორმირება. სემინარის ფარგლებში ჩვენ განვიხილეთ როგორც საგადასახადო, ასევე საბაჟო კანონმდებლობაში შესული სიახლეები და ცვლილებები. მინდა მადლობა გადაუხადო ჟურნალისტებს ღონისძიებაში მონაწილეობისთვის და აქტიურად ჩართულობისთვის. ეკონომიკის დარგში მომუშავე ჟურნალისტებთან დღეს გაიმართა შეხვედრა, რომლის დროსაც წარედგინათ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურში 2021 წელს განხორციელებული მნიშვნელოვანი ღონისძიებებისა და სიახლეების შესახებ. Პირადადმე წარმოადგინა ინფორმაცია განახლებული ვებგვერდის შესახებ, ასევე ინფორმაცია იმ სატარიფო შეღავათებზე, რომლებიც წელს შევიდა ძალაში ელექტრონულ სერვისებთან მიმართებაში. ჟურნალისტებისთვის საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა ეს ინფორმაცია, მათი მხრიდან წამოვიდა ძალიან ბევრი კითხვა და საინტერესო მოსაზრებები და კომენტარები, რომელთა გათვალისწინებასაც მაქსიმალურად ვეცდებით უახლოეს მომავალში. Გავიცანი შემოსავლების სამსახურის მიერ მოწოდებულ ძალიან ბევრ და ძალიან საინტერესო ინფორმაციას, მათ შორის მივიღე ინფორმაცია 2021 წელს შემოსავლების სამსახურში დანერგილი ბევრი ახალი პროგრამის შესახებ, ეს იქნება მარაგების მართვა, დეკლარაციების სრულებში მოყვანის პროგრამა, ასევე მივიღე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შემოსავლების სამსახური ძალიან ბევრ და აქტიურ ნაბიჯებს დგამს მოქალაქეებთან და გადასახადის გადამხდელებთან, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის თვალსაზრისით ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი მოვინიშნე და ფიქრობ, რომ ეს არის თემები, რომელიც საჭიროებს გაშლას, უფრო ვრცლად საზოგადოებისთვის მიწოდებას და მე რა თქმა უნდა შემდეგში ამ საკითხებს აუცილებლად თვალს მივადავნებ. Пирадат ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო დღეგესთან დაკავშირებული საკითხები და ყველა კითხვაზე ამომწურავად მივიღე ის პასუხები, რაც მაინტერესებდა და ვფიქრობ, რომ მსგავსი სახის მედია სემინარების ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია, რათა ცნობიერების ამაღლება მოხდეს საზოგადოებასა და ჟურნალისტებში და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის მისასალმებელი, რასაც შემოსავლების სამსახური ახორციელებს. მონაწილეობა მივიღეთ ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მიერ ჩატარებულ ღონისძიებაში, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, იმიტომ რომ ჩვენ მედიის წარმომადგენლებს ჰქონდა იმის საშუალება, რომ შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლების მიმართ დაგვესვა თუნდაც კრიტიკული კითხვები, ის კითხვები, რომელზე პასუხიც აინტერესებს საზოგადოებას.